ესეთი რაღაც, აი შეხედეთ. აი ეგეთი რაღაც წელზე გასაკეთებელი ხანჯალია. აბა მოდი ამ ხანჯალზე გვითხრა ეხლა. ეს არის სატევარი ლაღი, ესე დავარქვი. შემოკლებულად ჩემი გვარი ლაღიძე. ესეთი სატევარი მოვიდა ჩემთან სახელოსნოს სარესტავრაციოდ დაახლოებით 10 წლის წინ. იყო ქართული, იმიტომ რომ ორნამენტებზე ეტყობოდა რომ ქართული იყო და ეს იკეტება შემდეგ ესე. ისე მაგრამ მომეწონა, რომ მომინდა გაკეთება, მსგავსი დიზაინი შევცვალე. არ იყო კარგი ხარისხი სხვათა შორის, დიდი პატივისცემით იმის გამკეთებლის მიმართ, როგორ ამოიღებდი, გაღონული რჩებოდა, მაგრამ ფოლადობა ქონდა, მაგრამ ისეთი აი სუპერ უკან არ ბრუნდებოდა რა ეს ფოლადი. ძველი იყო? ძველი. შეიძლება ესეთ მდგომარეობაში იყო ძალიან დიდხანს ჩადებული. არა, ესეც მქონდა, ეს რო დავამზადე, ეს სატევარი არის 2025 წელს, ამ წელს არის დამზადებული. თავიდან ბოლომდე არის ჩემი ორი ხელით გაკეთებული. და ორი დღე, როდესაც სპეციალური ის მაქვს ფოლადის წრე, საცერი რა, ეს ხანჯალი არის საცერში ჩადო და მეფეს მიართვა ამ ბაგრატიონებს, ანუ ვინც დაამზადა? არა. სხვა რაღაცა მინდოდა ეხლა გადავედი ცოტა. ორი დღე მედო ჩადებული და ორი დღის მერე ამოვიღე და იყო სწორი. ეხლა ერთი კვირა და ერთი თვე არ მქონდა ჩადებული. ტესტი იყო რა, ორი.